იცი, ბავშვებო, მე თქვენი იცი ჩემი სახელები, მაგრამ მე არ ვიცი თქვენი სახელები. ამიტომ ამისათვის ჩვენ გვაქვს ძალიან მაგარი გამოცნობა და მე მოვალ თქვენთან საათითაო ტანახის გარეშე და თქვენ უნდა მიყრათ თქვენი სახელი ხოლო და ხოლო პირველი ასო და მე და მარი შევეცდებით რაღაცნაირად რომ გამოვიდეთ. აბა ბავშვებო, ხა დავიწყო, ჩემი სახელი პირველი ასო მითხარი. როგორ? ჯი. ჯი. შენ იქნები, იქნები ჯიმშერი. ჯიმშერი არა ხარ. და ჯუმაჭი. ჯუმბერი, გო. ჯემალი. ჯეკო. ჯაბა. ჯაბა. ჯაბა, მაგრამ კალახია შეიძლება. შენ სახელი პირველი ასო. ნა, შენ. ნები, ნიკა. ნიკა, ხა. ნიკა რამდენად იქნება? ნია. ა გოგო სახელია? ნია. აი, განახი არ შეიძლება მე. მე ხო ვთქვი. ესე იგი შენ რა ქვია? დანული, ხო? დანულიო, აი დიანი კანა, ხა. ნარა. ა, ნარგიზი მაში. ნარგიზი. შენ იქნები, იქნები? ნინა. ნინა. კომერგა. ნადავთა ლიმონადი. მაში ნა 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 ნი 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 ნიო. ძალიან ახლოს ხარ. ძალიან ახლოს. ნიე, ნიე. ნიო, ნიო. აა, ნია, ნია. აა. ეს ამბანის ეს ამ შუმავიწდება ხოლმე ჩემი ბრალია მე გულმავწყდა. აბა შენ სახელი პირველია. ლო, შენ იქნები ლუკა. ლუკა. აა, ლევანია ეს მაშინ. აა, გოგო, ვა ლამზირა მაშინ ხო? მართ რა, შენ იქნები ლიკა. ლილი. ლოლა. ლიზა. ლიზა, მართ რა ვერ გამო. აი, აღარ. შენ სახელი პირველი ასო იქნები იანზე. სები. ესენი არიან პატარებოდები ნაცნია. ზოპაში, ზოპაში ახალი თამაშება ხო? აბა, ეს იარი სამი. კონ იქნები? აი, ომში წასული ინდიელები, აბა გამანახეთ ომში ინდიელები. მოდი მაიცა ეხა აგურების მეც ვერაფერს ვერ ხედავთ. მოდი აი ხა დავიწყოთ. იყოს ბ. აი იყოს ბ. აი ბუჩკი მართალი ხარ. ერთ ფულა ლომებს. ბუს ვერ დაინახა. ბალახი. ბალახი. ერთი ერთი. აბა რომელი არის რომელიც ხოველს არ შეუលია 1 მეტრზე ავტომატს კი. მასალებელი შეგია? კიო. სორია, ვითქვა ეგ აზრი. მე ვითქვა. ბალ მაგარი ჩავთქე ხელი სპილო. ვის აქვს რომელიც ხოველს აქვს სპილო სიგძე? ა. იანგი. არა, მე ვიფაშ. მაგრამ იანგი არ არის. არა, მეცა მაგდა ჩემზე უდნო პატარა. მე სპილოზე. ველი. ველი სპილოსიგზა სულ არა. ბახა. აშაბო გეტყვით რომ ყველაზე დიდი ცხოველია დედამიწის სულ. ვი. ვი. აი სპილო. და ამაზე. სპილოსიგზე. აშა. შინა. ხელა. დინოზავრი. და შინა. დინოზავრი. და და შინა დინოზავრი. არა, დინოზავრი არა. რეგინა. ვი ამ ხელა. ბავშვებო, წყალში ბინადრობს და ყველაზე დიდი. ბახიაზავრი. მართალი ხარ ბავშვი? დედამიწის უძველესი ყველაზე დიდი ცხოველი არის ლურჯი ვეშა. აი მახსოვრი. ძალიან მაგარია. ბავშვებო, გამოცხადებით. აბა, ხოლმე გასწორდა ჩემს ჯარისკაცებს.
Yeah.